წარმოადგინა ჩემი თემა ამ კონფერენციაზე. იყო ძალიან საინტერესო დისკუსია, გამართა, იყო კითხვები, საინტერესო პასუხები მათზე და ძალიან მეტნიერი ვარ, რომ სწავლობ გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობის უმაღლესი სასწავლებლის მაგისტრატურის სტუდენტი გახლავართ. ქართული მეცნიერების მიღწევები ბიოტექნოლოგიაში. ამ სახელწოდების კონფერენცია მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში გაიმართა. შეხვედრა დაწესებულების ხელმძღვანელმა გიორგი კვესიტაძემ გახსნა. ინოვაციებისა და მაღალი ტექნოლოგიების ცენტრის მიერ გამართული სხდომის მონაწილეებმა აღნიშნული მიმართულებით მეცნიერების მიღწევებსა და წარმატებებზე ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, ეს დარგი 2014 წელს ქალაქ იანტაიში გახსნელმა ჩინურ-ქართულმა სამეცნიერო ცენტრმა კიდევ უფრო განავითარა. კონფერენციის მონაწილეების განცხადებით, ბიოტექნოლოგია მეცნიერების მნიშვნელოვან დარგად ჩამოყალიბდა და მომავალში ამ კუთხით სხვადასხვა პროექტი განხორციელდება. დღეს არის მოხსენება ბიოტექნოლოგიაზე, როგორც დარგზე. აქ ორი ამოცანას ვხედავ. ერთია, რა პოტენციალი აქვს საქართველოს აი ამ